ვაგრძელებთ სალექციო კურსს რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შესახებ. ამ ჯერად ვისაუბრებთ რელიგიისა და რწმენის თავისუფლების გარეგან განზომილებაზე. ეს სალექციო საკითხი დაეთმობა ამ თემას. როგორც წინა საუბარში აღვნიშნეთ, რელიგიისა და რწმენის თავისუფლება ამ ორივე განზომილებას მოიცავს და ადამიანს აქვს უფლება როგორც რელიგიური წამსის ქონის, ასევე მისი გამოხატვის. რაც შეეხება რელიგიისა და რწმენის გამოხატვის უფლებას, რელიგიური წამსის გამოხატვის უფლებას, რელიგიისა და რწმენის თავისუფლება გულისხმობს, რომ რელიგიური წამსის გამოხატვა შეიძლება მოხდეს როგორც ერთპიროვნულად, ასევე რელიგიური თემის ფარგლებში. ანუ ამ უფლებას, ამ გამოხატვის სივრცე შეიძლება იყოს როგორც კოლექტიური, ასევე ინდივიდუალური. შესაბამისად, თანაბრად არის დაცული რელიგიური წამსის გამოხატვა ინდივიდუალურად, ანუ კერძო რელიგიური პრაქტიკის ქონა და რელიგიური წამსის გამოხატვა კოლექტიურად, რელიგიური თემის წევრებთან ერთად, იმ ადამიანებთან ერთად, ვინც საერთო რელიგიურ წამს იზიარებს. ასევე მნიშვნელოვანია შემდეგი ასპექტი რელიგიური წამსის გამოხატვის თავისუფლების, რაც გულისხმობს, რომ რელიგიური წამსის გამოხატვა შეიძლება მოხდეს როგორც განმარტოვებით და განკერძოებით, ასევე საჯაროდ. პირველ ყოვლისა უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს დათქმები, ეს ალტერნატიული დათქმები არ უნდა იქნას გაგებული ერთმანეთის გამომრიცხავად. ანუ სახელმწიფოს კანონმდებლობა არ უნდა იყოს ისე ჩამოყალიბებული, ან კანონმდებლობის აღსრულება და სახელმწიფოს პოლიტიკა და პრაქტიკა არ უნდა ხორციელდებოდეს იმგვარად, რომ ერთმანეთის გამომრიცხავად ერთმანეთს გამორიცხავდეს რელიგიური წამსის ინდივიდუალურად გამოხატვა ან კოლექტიურად გამოხატვა. არ შეიძლება ადამიანს, ვინც რელიგიურ წამს ინდივიდუალურად გამოხატავს, აეკრძალოს მისი კოლექტიურად გამოხატვა. ან ვინც ამ უფლებით სარგებლობს განკერძოებით, კერძო პრაქტიკის ფარგლებში, მას აეკრძალოს რელიგიური წამსის საჯაროდ გამოხატვა. ეს დათქმა, ეს ალტერნატიული დათქმები რეალურად წარმოადგენს ამ უფლებით სარგებლობის სივრცის გაფართოებას, ანუ იმის აღწერას, თუ რამდენად ფართოა ის სივრცე, რა სივრცეში შეიძლება ადამიანს საკუთარი რელიგიური წამსი გამოხატოს. ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ ისე უნდა დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ იმ თემას, რომ რელიგიური წამსი მოიცავს ნებისმიერი ტიპის ნებისმიერ რელიგიას და ნებისმიერი ტიპის წამს, რომელიც მნიშვნელოვანია ადამიანისთვის და გარკვეულ ღირებულებით სისტემას წარმოადგენს. შესაბამისად, სახელმწიფოს არ გააჩნია რაიმე სახის ლეგიტიმური უფლებამოსილება, რომ შეამოწმოს ან რელიგიური წამსის კანონიერება და გარკვეული წამსები მიიჩნიოს კანონიერად, ხოლო გარკვეული წამსი აკრძალოს კანონით, ან ასევე შეამოწმოს მათი გამოხატვის ფორმების ლეგიტიმურობა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნებისმიერი აქტი, რომელიც მოტივირებულია რელიგიით ან წამსით, შეიძლება წარმოადგენდეს რელიგიურ პრაქტიკას. ეს ამას არ ნიშნავს და არც ნებისმიერი ფორმით რელიგიის გამოხატვა არ შეიძლება იყოს დაცული, თუ კი ის გარკვეულ, ასე ვთქვათ, კონფლიქტში მოდის რაღაც რომელიმე უპირატეს უფლებასთან ან ინტერესთან დაკავშირებით, ან გარკვეულ კანონდარღვევის ფორმას იღებს. მაგრამ მეორეს მხრივ აპრიორი წინასწარი შეფასება და სახელმწიფოსთვის იმე უფლებამოსილების მინიჭება, რომ მან გარკვეული კლასიფიცირება გააკეთოს რელიგიური წამსების, რომელია კანონიერი ან რომელი უკანონო, ან რომელი აღიარებული, რომელი არ არის აღიარებული. ან ისეთი უფლებამოსილების მინიჭება, რომ მას შეეძლოს გარკვეული პრაქტიკები ჩათვალოს ნებადართულად, ხოლო გარკვეული პრაქტიკები აკრძალოს წინასწარ, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო მოწესრიგებით, ეს რელიგიისა და რწმენის თავისუფლებას, რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლებას ეწინააღმდეგება. მიუხედავად ამისა, კონკრეტულ შემთხვევებში, კონკრეტული საკითხების შეფასებისას შესაძლოა სახელმწიფო მიიჩნიოს, რომ გარკვეული აქტი, ასე ვთქვათ, სცდება ამ უფლების ფარგლებს და ის შეიძლება დაექვემდებაროს გარკვეული ტიპის შეზღუდვებს ან აკრძალვებს.
ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც რელიგიისა და რწმენის გამოხატვასთან დაკავშირებით არის, ეს არის ქმედების დაკვალიფიცირება რელიგიის ან რწმენის გამოხატვად. კერძოდ რას გულისხმობთ? როგორც აღინიშნა, ნებისმიერი აქტი, რომელიც მოტივირებულია რწმენით ან რელიგიით, თავის მხრივ შესაძლოა ექცეოდეს ამ უფლების დაცვის ქვეშ, მაგრამ მეორეს მხრივ მხოლოდ ის ფაქტი, რომ ადამიანს ადამიანის შთაგონებული ამა თუ იმ წამსთან რელიგიით, რომ გადადგას გარკვეული ნაბიჯები, ეს შეიძლება სულაც არ იქნას გათვალისწინებული, არ იქნას აღიარებული ამა თუ იმ წამსის გამოხატვად. ადრეული პერიოდის პრაქტიკაში ადამიანის უფლებათა ევროპული კომისია ეგრეთ წოდებული ეროუსმითის საქმის ფარგლებში ჩამოყალიბებული პრაქტიკის თანახმად მიიჩნევდა, რომ რელიგიურ პრაქტიკად შესაძლოა ჩაითვალოს მხოლოდ ის ქმედებები, რაც პირდაპირ და მჭიდრო კავშირშია ამა თუ იმ რელიგიურ დოქტრინასთან და წარმოადგენს ამა თუ იმ რელიგიური დოქტრინის გამოხატვის პირდაპირ სავალდებულო ფორმას. შესაბამისად, ეს საქმე ეხებოდა პაციფისტური წამსის მქონე ადამიანის აქტივობას, რომელიც ავრცელებდა მოწოდებებს ბროშურების სახით სამხედრო სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ და ადამიანის უფლებათა ევროპული კომისიამ მიიჩნია, რომ პაციფისტური წამსი რამდენადაც ის პირდაპირ არ ითხოვდა ასეთი მოწოდებების გავრცელებას ბროშურების სახით, პამფლეტების სახით, შესაბამისად ეს პრაქტიკა არ შეიძლებოდა ჩათვლილიყო რელიგიისა თუ რწმენის გამოხატვად ან რელიგიისა თუ რწმენის პრაქტიკად. ეს იყო ძალიან მკაცრი მიდგომა, რომელიც ძალიან დიდი ხნის მანძილზე ითვლებოდა და პრაქტიკულად დღემდე გარკვეული ხარისხით შემორჩენილი, ასე ვთქვათ, ტესტად სასამართლოს და ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკაში. თუმცა მოგვიანებით, რამდენიმე წლის წინ, 2017-18 წლებში სასამართლომ განიხილა საქმეები, რომელიც პირდაპირ არ ეხებოდა უშუალოდ რელიგიური პრაქტიკის, აი ამ საკითხს, რელიგიური პრაქტიკის პრაქტიკად დაკვალიფიცირების საკითხს, ამა თუ იმ ქმედების, მაგრამ ირიბად სასამართლომ აღიარა. მაგალითად ხამიდოვიჩის საქმეში სასამართლომ აღიარა, რომ აუცილებელი არ არის, რომ ესა თუ ის ქმედება მოითხოვებოდეს საკუთრივ რელიგიური დოქტრინით, სავალდებულო იყოს რელიგიური დოქტრინით, რომ ჩაითვალოს რელიგიის ან რწმენის გამოხატვად ან პრაქტიკად. კერძოდ საქმე ეხებოდა სპეციალური ქუდის ტარებას მუსლიმ მამაკაცის მიერ და რომელიც არ მიიჩნეოდა რელიგიურ ვალდებულებად, მაგრამ სპეციალისტების და ექსპერტების განმარტებით მას ჰქონდა ძალიან ღრმა ტრადიციული ფესვები ამ პრაქტიკას და შესაბამისად ბევრი ადამიანის მიერ სწორედ ასეთ რელიგიურ ვალდებულებად იყო მიჩნეული. სასამართლომ ირიბად გაიზიარა ეს შეხედულება და პრაქტიკულად ახალ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასამართლომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ პრაქტიკულად გადახედა ეროუსმითის ტესტს იმ თვალსაზრისით, რომ თუკი ადრე რელიგიისა და რწმენის პრაქტიკად ითვლებოდა მხოლოდ ის ქმედება, რომელიც პირდაპირ იყო სავალდებულო ამა თუ იმ რელიგიური დოქტრინით, ახალი მიდგომით ასეთად ითვლება ის ქმედება, რომელიც პირის მიერ გაანალიზებული და გაცნობიერებულია ასეთ ვალდებულებად. ანუ მნიშვნელობა მიენიჭა სუბიექტურ დამოკიდებულებას, რაც ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია რელიგიისა და რწმენის თავისუფლებისთვის, იმდენად რამდენადაც ეს ერთის მხრივ ხაზს უსვავს ამ უფლების ინდივიდუალურ ასპექტს და საფუძველს და მეორეს მხრივ განსაკუთრებულად სასარგებლოა ინდივიდუალური რელიგიური პრაქტიკისთვის თავის მხრივ, იმდენად რამდენადაც თუკი ჩვენ ნებისმიერ რელიგიურ პრაქტიკას შევამოწმებთ იმის მიხედვით, რამდენად არის ის აღიარებული ამა თუ იმ რელიგიური დოქტრინის მიერ პირდაპირ სავარდებულოდ, გამოვა, რომ ნებისმიერი ინდივიდუალური რელიგიისა და რწმენის ინდივიდუალურ ფორმით გამოხატვა აზრს დაკარგავს და ნებისმიერ შემთხვევაში სავარდებულო იქნება, რომ ესა თუ ის ინდივიდუალური პრაქტიკა, ასე ვთქვათ, შემოწმებული, აღიარებული და რაღაც მოწონებული იქნას რელიგიური თემის მიერ. ეს მთლიანად დაუკარგავდა აზრს რადიკალური თვალსაზრისით ამ შემთხვევის რადიკალური
განვითარების შემთხვევაში საერთოდ დაუკარგავდა აზრს რელიგიისა და რწმენის თავისუფლების სუბიექტურ მხარეს, ინდივიდუალურ ასპექტს. შესაბამისად, უნდა ითქვას მოკლედ, რომ ნებისმიერი ქმედება მოტივირებული რელიგიით ან წამსით ცხადი არ შეიძლება ჩაითვალოს რელიგიურ პრაქტიკად, მაგრამ მეორეს მხრივ პირის ინდივიდუალურ დამოკიდებულებას საკუთარი ქცევისადმი აქვს განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა იმისთვის, რომ ეს შეფასდეს რელიგიის ან რწმენის გამოხატვად. რაც შეეხება კლასიკურ ფორმებს რელიგიისა და რწმენის გამოხატვის, როგორც შესავალშიც აღინიშნა, აქაც მოკლედ შევეხებით ამ საკითხებს. პირველ რიგში ეს არის ღვთისმსახურების უფლება, რომელიც ძალიან ვრცლად განიმარტება და მოიცავს როგორც რიტუალურ მსახურებას, ასევე მოიცავს რელიგიურ ცერემონიალებს, მოიცავს რელიგიურ დღესასწაულების აღნიშვნას და მათ შორის მოიცავს ასევე საკულტო ნაგებობების ქონის და საკუთრების უფლებას, რელიგიური წმინდა ადგილების, ასე ვთქვათ, ქონის უფლებას, ასევე რელიგიური და რიტუალური ნივთების ქონის უფლებას. შესაბამისად, ეს არის ძალიან ფართო უფლება. თვითონ ტერმინი ღვთისმსახურებაც არ არის სამართლებრივად დეფინიცირებული და შეუძლებელიც არის მისი განმარტება, იმიტომ რომ თითოეული რელიგია მეტნაკლებად განსხვავებულად განმარტავს ამ ტერმინს და მის ქვეშ მოაზრებული ქმედებები მრავალფეროვნებით გამოირჩევა. შესაბამისად, მისი რაიმე სახით ესე აღწერა და განმარტება, ამომწურავ განმარტება შეუძლებელი და მიზანშეუწონელია. ამდენად ღვთისმსახურების ქვეშ შეგვიძლია ჩვენ მოვიაზროთ ნებისმიერი რიტუალური ქმედება, ინდივიდუალური იქნება თუ კოლექტიური, რომელიც ემსახურება ამა თუ იმ რელიგიის აღიარებას და რელიგიურ მსახურებას. ასევე ის უფლებები და ის საკითხები, რომელიც დაკავშირებულია ამ უფლების უზრუნველყოფისთვის, იქნება ეს რელიგიური რიტუალური ნივთები თუ შენობა ნაგებობები, ტაძრები და ასე შემდეგ. რაც შეეხება მეორე კლასიკურ ფორმას, ეს არის რელიგიისა და რწმენის სწავლებით გამოხატვა. პირველ რიგში ეს გულისხმობს რელიგიურ თემის შიგნით საგანმანათლებლო საქმიანობის უფლებას, ეს გულისხმობს როგორც რელიგიურ ლიდერების მომზადების უფლებას, რელიგიური ღვთისმსახურების მომზადების უფლებას იმ ფორმით და იმ შინაარსით, როგორც ეს რელიგიური თემი ან რელიგიური გაერთიანება მიიჩნევს საჭიროდ. ასევე გულისხმობს იმას, რომ შესაძლოა გარკვეულ სახელმწიფოებში და გარკვეულ ქვეყნებში დაშვებული იყოს რელიგიის სწავლება ამა თუ იმ ფორმით საჯარო დაწესებულებებში და ამ შემთხვევაშიც თუ კი ეს კონფესიური შინაარსის არის, ანუ ერთი კონკრეტული რელიგიის შესახებ ისწავლება, ან არის მულტირელიგიური, ანუ ინტერკონფესიური, ინტერრელიგიური სწავლება და იქ სხვა რელიგიების შესახებ არის ინფორმაცია. აი თითოეული კონკრეტული რელიგიის შესახებ ინფორმაცია შეიძლება დამუშავდეს სწორედ აი იმ რელიგიური თემის ფარგლებში, იმ რელიგიური თემის მიერ, რომელიც ამ დოქტრინას აღიარებს. ანუ ეს რელიგიის სწავლების ფორმით გამოხატვა გულისხმობს სწორედ ერთის მხრივ რელიგიურ თემის შიგნით განათლების საგანმანათლებლო საქმიანობის უფლებას, ასევე საჯარო სკოლებში გარკვეული ფორმით რელიგიურ განათლების მიცემას მოსწავლეებისთვის და ასევე გულისხმობს ასევე მოიცავს უფლებას, რომ რელიგიურ თემს, რელიგიურ გაერთიანებას ჰქონდეთ საგანმანათლებლო დაწესებულებები და ეწეოდნენ განათლებას, ეწეოდნენ საგანმანათლებლო საქმიანობას საკუთარი რელიგიური პრინციპების შესაბამისად. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს არ ეკისრება ის ვალდებულება, რომ რელიგიურ თემის მიერ განხორციელებული საგანმანათლებლო საქმიანობა აბსოლუტური წესით აღიაროს, ავტორიზაციის, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით, ან აკრედიტაციის თვალსაზრისით ეს დაწესებულებები აღიაროს საჯარო საგანმანათლებლო დაწესებულებების თანასწორად, თუმცა მეორე მხრივ რელიგიურ გაერთიანებას არ უნდა შეეზღუდოთ უფლება, რომ გარკვეული ორგანიზებული ფორმით აწარმოებდნენ საგანმანათლებლო საქმიანობას. შემდეგი კლასიკური ფორმა გამოხატვის, რელიგიისა და რწმენის გამოხატვის, ეს არის წესჩვეულებების დაცვა. წესჩვეულებების დაცვა მოიცავს ისეთ საკითხებს, წესჩვეულებები და რელიგიური პრაქტიკა. შეგვიძლია გავაერთიანოთ ამ შემთხვევაში მესამე და მეოთხე ასპექტი. ეს მესამე და მეოთხე ფორმა, რელიგიური პრაქტიკა და წესჩვეულებები არის პრინციპში ნებისმიერი ქმედება, რომელიც ასე თუ ისე ემსახურება კონკრეტული რელიგიური მრწამსის მიხედვით ცხოვრებას.
ამ შემთხვევაში შეგვიძლია დავასახელოთ ისეთი რელიგიური პრაქტიკები და წესჩვეულებები, როგორც არის მაგალითად რელიგიური სამოსის და სიმბოლოს ტარების უფლება, რომელიც თავისი შინაარსით რიტუალური ან მეტწილად პრაქტიკული და წესჩვეულებების მნიშვნელობა აქვს და არა თქვათ რიტუალური მსახურების. მაგალითად რელიგიური სამოსის ტარება იქნება ეს თუ რელიგიური სიმბოლოების ტარება, ასევე კვების წესების დაცვა, რომელიც დამახასიათებელი არა მხოლოდ რელიგიური წამსისთვის, არამედ სხვა ტიპის წამსებისთვის, მაგალითად ვეგანიზმისთვის, რომელიც ასევე დაცული წამსია რელიგიისა და რწმენის თავისუფლებით. შესაბამისად, რელიგიური პრაქტიკა და წესჩვეულებები არის ის ფორმა, რომელიც განსაკუთრებით აფართოვებს რელიგიის გამოხატვის, რელიგიური წამსის გამოხატვის შესაძლებლობებს. ბოლოს უნდა ითქვას, რომ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლებას აქვს ასევე ნეგატიური ასპექტი იმ თვალსაზრისით, რომ არ შეიძლება ადამიანი იძულებული იყოს მიმართოს გარკვეულ რელიგიურ პრაქტიკას. იქნება ეს მისი წამსისგან განსხვავებული თუ მისი წამსით გათვალისწინებული. ისევე როგორც შინაგანი განზომილება ითვალისწინებს რელიგიის რწმენის თავისუფლების შინაგანი განზომილება ითვალისწინებს, რომ არ შეიძლება ადამიანი იძულებული იყოს გააცხადოს საკუთარი რელიგია, ასევე გარეგანი განზომილება გულისხმობს, რომ არ შეიძლება ადამიანი იძულებული იყოს მიმართოს გარკვეულ რელიგიურ პრაქტიკას. ეს მხოლოდ მისი თავისუფლების საკითხი უნდა იყოს, თავისუფალი არჩევანის საკითხი უნდა იყოს. ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურია, იმდენად, რამდენადაც არ შეიძლება რელიგიური პრაქტიკის იძულება, რითაც კვლავ ირღვევა რელიგიის რწმენის თავისუფლების პერსონალური ასპექტი იმ თვალსაზრისით, რომ ადამიან რელიგიური წამსი და იდენტობა, ისევე როგორც მისი გამოხატვა, უნდა იყოს ადამიანის არჩევანის თავისუფლების სფერო და მხოლოდ ასე ვთქვათ, მის სურვილს და ინტერესს უნდა წარმოადგენდეს და არ შეიძლება ის იყოს სავალდებულო. ეს რა თქმა უნდა ეხება საჯარო სივრცეს, სამოქალაქო და ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივ საჯარო სივრცეს და არა, რა თქმა უნდა, რელიგიურ თემის შიგნით ურთიერთობებს, სადაც ცხადია რელიგიურ თემს აქვს უფლება, რომ მის წევრს გარკვეული ვალდებულებები დააკისროს და ცხადია რელიგიურ თემს ვერავინ ვერ შეზღუდავს იმაში, რომ საკუთარი წევრი არ აიძულოს გარკვეული რელიგიური პრაქტიკის შესრულების გარკვეული რელიგიური პრაქტიკა. მეორეს მხრივ, თუ კი ინდივიდი უარს ამბობს ასეთი პრაქტიკის შესრულებაზე, რელიგიური თემის უფლებაც არ იქნება აბსოლუტური და სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს, რომ ამ კერძო პირმა დატოვოს ესა თუ ის რელიგიური თემი და ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება ამ რელიგიური პრაქტიკის შესრულების თუ შეუსრულებლობის შესახებ. დასკვნის სახით ამ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას ერთი მნიშვნელოვანი რამ, ის რომ რელიგიის რწმენის გარეგანი განზომილება და რელიგიური წამსის გამოხატვა არ არის აბსოლუტური უფლება და ის გარკვეულ შემთხვევებში შეიძლება შეზღუდვებს დაექვემდებაროს. ამდენად ერთის მხრივ საკმაოდ მნიშვნელოვანია ის თუ რა ფორმით შეიძლება იქნას გამოხატული რელიგია და რწმენა, ან კონკრეტული ქმედება შეიძლება თუ არა დაკვალიფიცირდეს რელიგიურ პრაქტიკად, მაგრამ მეორეს მხრივ იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ესა თუ ის პრაქტიკა პირდაპირ არის აღიარებული რელიგიის გამოხატვით, მაგალითად ღვთისმსახურების უფლება, თუ კი ის წინააღმდეგობაში მოდის კონკურენტულ ინტერესებთან და უფლებებთან, მასზე უფრო მნიშვნელოვან ღირებულებებთან, თავად ეს კლასიკური ფორმებიც კი შეიძლება შეიზღუდოს. შესაბამისად, განსაკუთრებული მნიშვნელობა იმას კონკრეტული ქმედება წარმოადგენს თუ არა რელიგიურ პრაქტიკას და რელიგიის გამოხატვას, მხოლოდ იმ ასპექტში შეიძლება მიენიჭოს, თუ კი ადამიანს აქვს სურვილი, კერძო პირს აქვს სურვილი, რომ მის მიმართ გამოყენებული შეზღუდვის ან აკრძალვის ზომები შეფასებული და შემოწმებული იქნას სასამართლოს გზით სწორედ რელიგიისა და რწმენის თავისუფლებასთან დაკავშირებით. სხვა შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა ძნელია მიენიჭოს ამ საკითხს იმდენად, რამდენადაც ზოგადად რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლება არ წარმოადგენს აბსოლუტურ უფლებას და ის შეიძლება შეიზღუდოს იმ წესების და პრინციპების დაცვით, რაც გათვალისწინებულია საერთაშორისო და ეროვნული კანონმდებლობით. აი აქ დავასრულებთ საუბარს რელიგიის რწმენის გარეგან განზომილებასთან დაკავშირებით და შემდეგ საუბარში ისევ დაუბრუნდებით ამ საკითხს და მიმოვიხილავთ უკვე მისი შეზღუდვის პრინციპებსა და საფუძვლებს.